აი ხარ მე მინდა რომ თქვენ სტალინგრადს ახსენეთ და სტალინგრადს დღეს ქვია ვოლგოგრადი და აი ამ იუბილესთან დაკავშირებით ვოლგოგრადის შესასვლელთან არის ესეთი ძალიანათ ვაჩვენოთ ეს სურათი ძალიანათ კადზე ანუ ესეთი ესე აბრები არის ვოლგოგრადის შესასვლელთან სტალინგრადს და სხვათა შორის უკვე არის ესეთი ბოთხოვნა რომ დაუბრუნდეს მას ის სახელი, რომელიც პირਵანდელი სახელი რომელიც ჰქონდა ვოლგოგრად ანუ ეს იყო სტალინგრადი და მართლაც ეს ისტორიული სამხედრო ნობის ადგენა იქდება იმიტომ რომ ქალაქი რომელიც სახელსაც უკავშირდება სწორედ ფაშიზმის დამარცხება სტალინგრადიდან დაიწყო აი აქ სტალინგრადის აი ამ ში სტალინგრადში დამარცხება ჰიტლერისა განაპირობა შემდგომ ნაცისტური რეჟიმის ჩამოშლა და მართლაც ეხლა ოდესაც ესეთი ისტორიული ქალაქი რომელსაც ამხელა ბლოკადა, ამხელა ალყა გქონდა თქვენ კარგად იცით, გაუძლო ა ფაშისტების შემოსევას, უპრიანი არის რომ ის პირਵანდელი სახელი ქონდეს და სტალინგრადი კიდე ხა ის სახელი რაც ფუძე რაც არის ამ სიტყვის რომ სტალინი, ესე იგი ძარმოგიდგენია თქვენ და თან ამ უკრაინასთან ომის შემდგომ ეს ძალიან დიდ წილად აიამ პატრიოტულ მასulisკვეტებებს სხვაგვარად შტაბერა რუსები თან ამ გერმანული ტანკების გამოჩენა კიდე უფრო მეტად კიდე სხვანაირად ამუშავებს მათ ტვინებს იმიტომ რომ ეხა წარმოგიდგენიათ ეხა როდესაც იმ ტერიტორიაზე სადაც ფაშისტური გერმანიის ტანკები მოძრაობდნენ დღეს ის ეს ჭვრიანი გერმანული ტანკები რომ გამოჩნდება ამიტომ ჩვენც უნდა რაღაცები გადავხარშოთ. თუ გედერის ყოფილი აღმოსავლეთის გერმანიაში წითელი დროშებით გამოდიან ხალხი და სოციალისტ strconvairat უқуრებენ, შეიძლება დაგვემართა ხალხო. 9 მაისს გორში აბა ხალხმა ფაშისტური გერმანიის დროშებით უნდა გამოვიდნენ? ათბილში, ვაკის პარკში? მიგ შეცვალეთ ეს ნაცების მიღებული კანონები, სისულელეა ეს ყველაფერი. შეშულელია და თან აცები არunda და ნაცების კალონები ცხოვრება უნდათ. აი ეს უნდა შეჭდես და დამთავრდეს ეს ყველაფერი. და მე ვფიქრობ, რომ აკაც რაღაც რაღაცები კიდე მახალებთა შე დაკავშირებით არის შესასრულებელი.